ფილმის გადაღება მას შემდეგ გადავწყვიტე, რაც წავიკითხე წიგნი იმის შესახებ, თუ როგორ შეიძლება გავხდეთ მდიდარი, ჯანმრთელი და ბედნიერი. Ამ წიგნის ავტორების აზრით, ადამიანები მას იზიდავენ, რაზედაც ფიქრობენ, რაშიც სრულიად ვეთანხმები. ამჟამინდელი ცხოვრება ჩვენს სამშობლოში აგრესიული და ქაოტურია. Ისეთი გრძნობა მეუფლება, რომ ხალხი ორ პოლუსად გაეხლიჭა. Ერთნი ყველაფერს აქებენ, შავს თეთრად მოგაჩვენებენ, მეორენი კი ლამასა და ნათელსაც ბნელ ფერებში გიხატავენ. Ადამიანთა უმეტესობა ფეთქებად ყუმბარად იქცა და არავინ იცის სად და როდის იფეთქებს ეს ყუმბარა. Ახალგაზრდობას კი რაღაც შინაგანი პროტესტი აქვს, დანიჭრიან და ანადგურებენ სილამაზეს. Ჩემი წინა ორი პესიმისტური ფილმი ვუძღვენი იმ თავისუფლებას, ოცნებასა და ლამაზ ცხოვრებას, რაც ამ ჩვენს დღევანდელობაში თითქმის არ არსებობს. Და მე მომინდა სულ სხვა ფილმი გადამეღო, იმედის მომცემი ფილმი. Აი აქეთ კი ჩემმა მეგობარმა მიბიძგა. ადამიანმა, რომელიც ხალხს ჩუქნის სიცოცხლეს, ცდილობს მათ გაბედნიერებას. პროფესიაც კი შესაფერი აქვს. Ექიმი გინეკოლოგია. გაიცანით, ჩემი მეგობარი არსენ გვენეტაძე. აქ ოპერაციაზე დამოკიდებულია პაციენტის ჯანმრთელობა, მისი სიცოცხლე და კიდე მისთვის მეტად მნიშვნელოვანი ხშირად შვილოსნობა. შვილოსნობის ფუნქცია, რომლისთვისაც უმეტესწილად უნაყოფო ქალები უშვილოები იკეთებენ ხოლმე ასეთი ტიპის ოპერაციას. ამდენად ეს მეტად მნიშვნელოვანი და შინაგანად საპასუხისმგებლოა. ეს არაერთი, არამედ იმის უკან მისი ოჯახი დგას და იმის შემდეგ კიდე მისი შვილი და მისი მომავალობა უნდა დადგეს. ეს ყველაფერი მერე იმ ბავშვების სურათების სიამოვნებით კომპენსირდება, რომელიც ჩემს კაბინეტში გაგდანახი. მე ვარ არსენ გვენეტაძე. დავიბადე ქალაქ ტყიბულში, მაშინ ასე იტყოდნენ მოსამსახურეთა ოჯახში, იმიტომ რომ ინტელიგენცია ძალზე არ შეიძლებოდა ითქვას. დედა პედაგოგი მყავდა, მამა ინჟინერი. დავამთავრე იქვე ტყიბულის ნომერ მე-6 საშუალო სკოლა, წარჩინებით ოქროს მედლით. დამთავრების შემდეგ ჩავირიცხე თბილისის სახელმწიფო სამედიცინო ინსტიტუტში, რომელიც ასევე წარჩინებით წითელ დიპლომით ზე ასე ამბობდნენ დავამთავრე. მას შემდეგ 21 წელი ვმუშაობ ჯორდანიას სახელობის ადამიანის რეპროდუქციის სამეცნიერო კვლევით ინსტიტუტში. თავიდან უმცროს მეცნიერ მუშაკად, დღეს უკვე რამოდენიმე წელია ქირურგიული განყოფილების ხელმძღვანელად. დავიცავი საკანდიდატო დისერტაცია, ხოლო 2003 წელს სადოქტორო დისერტაცია და შემდგომში მივიღე უკვე პროფესორის თანამდებობა. ვარ თბილისის ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის უკვე პროფესორი. კი ბატონო, მადლობთ. როგორ ჩაიარა არსენ ოპერაცია? მე მგონი ძალიან კარგად. მე მაყოფილი ვარ. ვფიქრობ სასიკეთო საქმე დავაკეთეთ და ეს ქალი თავის წადილს კიდევ ერთი ნაბიჯით მიუახლოვდა. ეს კი მისი შვილის მისთვის ორსულობა, ანუ შვილის გაჩენა. იმედი მაქვს, ყველაფერი რიგზე იქნება. დანარჩენი ყველაფერი მხოლოდ ერთმანეთის. Oh.
2003 წლიდან ვარ სრულიად საქართველოს ჩოხოსანთა საზოგადოების წევრი. Mati umbra proiectevis dresa 15 bavshia tu sheileva mere sotaktis chemsken modit da tventvis sachukaritsma pirmelma ledim tsarzeri sheglia tsaykitkhot erta raget rogor tseria qebuli sashvalo skolis karser luks karser luks es imetom rom ert-erti am proiektis autori mariami gakhlavt romelmats karser luksis proiekti gaaketes tavian samkitkhveloshi tavian bibliotekashi sadats bavshebi წიგნებს ჩემდა სასიხარულოდ უფრო მეტად ეტანებიან, რაც ალბათ ვფიქრობ ყველა ჩვენთაგანისთვის სასიამოვნო ცხოვრების ნაწილია. Laparakopt, ese egi. Ai ახალგაზრდული უნივერსიტეტის ეგიდით გავაკეთოთ ეს ეთქებულში, რასაც ვაკეთებთ ჩვენ სკოლაში. Ვფიქრობ, რომ ასეთი გამოცდილება არის, ამას უკვე ვკითხულობ ამ ლექციებს. Გარდა ამისა, ეს მეორე ნაწილი, რასაც გეუბნებოდი, ეს არის უკვე თუ ჩვენ ცალკე დავაარსებთ ეგრეთ წოდებულ ცხოვრების სკოლას, ის იქნება უშუალოდ აი ამ ახალგაზრდული უნივერსიტეტ, ხო, ცალკე ორგანიზმი, ცალკე იურიდიული პირი, მაგრამ ის იქნება ახალგაზრდულ უნივერსიტეტთან პრაქტიკულად უშუალო ქმედებაში. Შენ კახაბერი თუ კიდევ ვინც ჩვენთან ერთად არის, მინდა რომ ვიყოთ ამის დამფუძნებლები. Ამდენად ენერგე ზეცნელელა გამოჩნდა, გაიხსნა, იმიტომ რომ კაი სიტყვები ვთქვით. Он сказал, это самый лучший.
Новый год в моей жизни, 8 лет. Это уже стоит того, что вы приехали сюда. Я вас поздравляю. Спасибо. Пойлас ми улице, да. Гилоца. Браво, цездайса. Я подорогу. Сикетаси хару. Огилоца. Смерть мои сикеты, разад шен, карцем, атасцен шен, соджакс да упалос. Мадлоба, упалси мистус друг, и деверти ахалица. Pirvel ianuars, Bakurianchi, 2010 წლის პირველ დღეს, მე სისრულეში მოყავს ჩემი იდეა ონლაინ რეგისტრაციას ვაკეთებ ვერბ გვერდზე, როგორც ორგანოთა დონორი. ჩემთვის ვთქვი, რატომ არ უნდა ვიყო დონორი? რატომ არ უნდა შემეძლოს ახლაც თუ სურვილი მაქვს და თუნდაც ჩემი სიკვდილის შემდეგ გავაკეთო სიკეთე. ვიღაცამ ჩემი თუნდაც თვალით უბოროს სამყაროს, ან ჩემი გულით აკეთოს სასიკეთო საქმეები. ან და ჩემი თირკმელით თუ სხვა ორგანოებით. ეს შეიძლება ერთ-ერთი ცოტა ძნელი წარმოსადგენია, მაგრამ მე მზათა ვარ ამისათვის ფსიქოლოგიურად. 122 გაიხარე, გიორგიც წამოიყვანე, ავადროებით. აღმოჩნდა რომ ესე იგი Президентва დაგვასწრო ერთი ნაბიჯით. ძალიან კარგი. ეს ერთი კეთილი საქმეც უკვე შევასრულეთ. ბატონი ალიოშა არის ზაქაურობის ერთ-ერთი მოვედი მასთან თხილამურების სასახებად და მე ვნახე რომ ბიბლიოთეკა აწერია ბაკურიანის საქალაქო ბიბლიოთეკა. და მე მოვიძიე მისი გასაღები, რომელიც აქვე აქ გამყიდველს და შევედი ბიბლიოთეკაში და გადამეშალა თვალწინ მრავალი წინა საუკუნის მრავალი ათასი წიგნი. და იქიდან ავიღე ერთ-ერთი ამოვარჩიე გურამ დოჩანაშვილის კრებული, რომელშიდაც ერთ-ერთი იყო მოთხრობა კაცი, რომელსაც ლიტერატურა ძლიერ უყვარდა. და სწორედ ამის წაკითხვის შემდეგ ბაკურიანში ჩამესახა ის აზრი, რომ სადღაც ეს სამკითხველო გამეკეთებინა და ვიფიქრე ტყებულის ჩემ მშობლიურ სკოლაზე უკეთეს ადგილს ვერ მოძებნიდი და დანარჩენი შენი თვალით გაგნანახი, როგორ წავიდა ეს ისტორია და როგორ წავიდა ეს პროექტები და რა არის დღეს კარცერ ლუქსი ტყიბულში. ყველაზე მნიშვნელოვანი და მთავარი, რომელიც შეიძლება უცნაურად მოგეჩვენოთ, მაგრამ სულელად ნუჩამთლით. ამდილით ერთ-ერთი აი კახაბრეს ვეუბნებოდი წეღან, სახში წარმოთქვია ჯერ გამოკვლევა გავიკეთე და რომლის საფუძველზე ალბათ დამჭირდება სერიოზული ოპერაცია და ნახევარი ნახევარზე მაქვს შანსი, მაქვს კიბო ან არა მაქვს კიბო, მაგრამ ამის არ მიშინია, ეს არ არის პრობლემა, იმიტომ რომ ეს ამას მივხედავთ. მივხედავთ ამ ყველაფრისა, ჩვენ დღეს ვზივართ და მივდივართ. მივდივართ ტყიბულში, საღამოს დავჭდებით მუხართან, ხვალ შევასრულებთ ჩვენ გეგმას, სპექტაკლს, ლექციას. შეიძლება შენ ფილმსაც ნახოთ დროში და საღამოს ვიქნებით თბილისში, სადაც უნდა ვიყო აუცილებლად ერთ-ერთ ძალიან მნიშვნელოვან ქორწილ შეხვედრას. ახლა ჩვენ შევდივართ ისტორიულ ფერმაში, რომელშიდაც დაიწყე მუშაობა სკოლის დამთავრების მერე 6 თვე მუშაობდი სოფელ ბუეთის ფერმა. ერთხელ მახსოვს ერთი პატარა ტრაქტორის ძრავი, იმის შვეიცარული ტრაქტორის ძრავი, ფრანგული ტრაქტორის მექანიზმზე გადავაწყე და რომ დავქოქე წავიდა სიხარულით აღარ ვიყავი და ვეღარ გავაჩერე. და ბოლოს აი რომელიღაცა ხეს აღარ მახსოვს ეს ხე იყო თუ ის ბოძი, მგონი ის ბოძი იყო, მაშინ აღარ ვიცი. შევასკდი და მე გადავარდი და ეს ტრაქტორი ისევ გაერჭო იმას და ისევ ბორბლები ტრიალებდა.
Nu, ასეთი ცხოვრება იყო მაშინ იქ. ყველაფერი შესაძლებელია და ჩემ სტუდენტებს და მოსწავლეებს ვასწავლი რომ არაფერს არ უნდა შეგეშინდათ. თუ სიმართლეს უნდა თქვენ თავში მერტი თქვენთან იქნება და თქვენ აუცილებლად შეძლებთ ყველაფერს გაკეთებას რაც გინდათ. ნებისმიერ სიმაღლე დაწყებული რიგითიდან დამთავრებული თუნდაც კოსმოსის დაპყრობით. Კეთილი საქმე შენი ხელით გააკეთე. ერთი კეთილი საქმე შენ ხო გეკუთვნის დილაძრია. მე უკვე გავაკეთე აგერ. ეხლა ყველამ თავის ჭიქას მოგიდოს ხელი. ო კახაბერ, კახაბერ. თავრანგელოდობა არის. შენ გაიხარე ჩემოს. შენ მომწანა. ესე იგი, დილის მართლა დილის. აი ხარ და ესე ცხოვრობთ რა. შვიდობა დილის. ხენა. ხელოვანებს. ახდეს. დამშრომელებს. გამარჯობა, როგორ ვთანდებით? თქვენ როგორ ყოველთვის? დიდებულ ფორმაში. გამარჯობა. ეს არის მისი სკოლის წიგნები, თუ რამე იქნება მოგდადება. ჩემმა ლუკამ. ა, ჩემმა. ხო, დიახ, ჩვენმა. სოფლის ხალხთა რელიგია და სხვადასხვა ამას ნახავთ. ეს არის. შეუდგეთ საქმეს, ხო? ბოთო ყველაფერში. დიახ, ხოლო ბენში თქვა და ხედება და ის. ფელები არის პირველი და მეოთხე კლასა. სკოლა ყოველთვის იამაყებს, რომ გაზარდა ბატონი არსენი. მან ჯერ ერთი ყველაზე მთავარი, რაც გაუკეთა სკოლას, ბავშვებს მისცა ზნეობრივი მაგალითი. აი ეს წიგნები, რომელიც სული საზრდო უნდა გახდეს მოსწავლეებისათვის, სწორედ ბატონმა არსენმა შესძინა ბიბლიოთეკას და ამავე დროს კარცელ ლუქსის გახსნის იდეა მეუფიქროთ. ის გზა, რომელიც გზითაც უნდა ეზიაროს ადამიანის სიკეთე, სათნოებასა და სიყვარულს. ამაზე მეტი რა უნდა გააკეთოს ბატონმა არსენმა? ეხლა რა არის ამ კარცელუქში? გვეხმარება გალბატონი მანანა თავის დროს დამატებით დროს ხობს. აი ზეგან თქვა რომ 7-8 გაკვეთილის შემდეგაც რჩებიან. ეს ნიშნავს რომ საღამოს გვიანობამდე იქ არის აქ რჩებიან. ისიც თავის შრომის შემდეგ ნორმირებულ საათებს მიერ რჩება და სითბოს ახვედრებს აქ ჩაის, ცხელს, კანფეტს, ტკბილეულს, შაქარს და ყავას. ეს რაც ჩვენ უზრუნველყოფთ ამას ყველაფერს და ის ამას მიიტანს მათამდე. ეს მათთვის არის ყველაფერი უფასო და როგორმე რო კომფორტი შეექმნათ. დანარჩენად, როგორც ამბობ, ძალიან კარგად მიდის, უკვე ანკეტები შეიქმნა, უკვე კონკურსი სხვათაშორის გამოაცხადეთ ამ კარცერ ლუქსში, რომ ასეთი რომ მკითხველები, რომლებიც ყველაზე წარმატებული იქნებიან და ყველაზე მეტ დროს დაყოფენ აქ და გარდა დროის დაყოფისა რაღაც დარჩებათ კიდე გონებაში, ისინი სადღაც მაისში რო ჩამოვალთ დავასაჩუქროთ წლის საუკეთესო კითხველის კონკურსში გამარჯვებული რაღაც შესაბამისი გამარჯვებით სიურპრიზით თუ ასე ვთქვათ რაღაც ახალისებით აღნიშნოთ მისი წარმატება და წარმოვაჩინოთ ისინი სხვა ბავშვებს შორის. აი ამას ვფიქრობთ. და პრინციპში უკვე ძირითადი მიზანი უკვე შესრულებულია. უკვე ერთი ციგნი მაინც დადებითად ზედმეტად ვიღაცამ წაიკითხა და ვიღაცა ციგნთან ახლოს მივიდა. დანარჩენი ვნახოთ ერთად. ეს გრძელდება ისე რომ ეს არ იქნება კამპანიური ხასიათის არ იქნება ერთი დღის და ორის, ეს უნდა გაგრძელდეს მანამ სანამ ჩვენ ვიქნებით და ჩვენ არსად არ ვაპირებთ ჯერჯერობით წასვლას. ესე არ არის? ტრადიცია დავამატეთ. დიდი მადლობა. დღეს გთავაზობთ ინსცენირებას ო ჰენრის ნაწარმოებისას უკანასკნელი ფოთოლი. Thank you.
ხონი სურათი ნახალი არის საჭირო შეესწროს ჩემთვის შეიძლება გავხსნა დიდი მადლობა რაშა ჯიშკარია გამონათქვამები სიკეთესთან მიმართებაში შეკპირდით წინა შეხვედრაზე და შევეცადე და მოვამზადე. Რამე თუ სიკეთე დიდი და ბევრი უნდა იყოს. სანამ საქმეზე გადავიდოდეთ, ერთი ისტორია უნდა მოგივაჩნდეთ. რომელიც სწორედ წუხელის დაახლოებით 10 საათზე შეგვემთხვა გზაში. ხედავთ? შუა გზაში მანქანა დგას ეთიოპელი და ვიღაცა კაცი დგას ესე მანქანასთან და იმას არ უთქია გამიჩერება, აი ესე ის დგა უაზრო. გავაჩერე და რა მეთქი დახმარება ხო არ გინდა თქვა და ვინდა თრალი ვარ პაგრეჩკას ვერ ვცვლიო თქვა. და მივაყენე ჩამომედი. ვარ მაინც გითხარი, კაი სახელს თუ არ იყო. შენ რა გვარის კაცს უცვლი, ის მაინც მისროდე. ე დავა, დავა, დაატრიალე, ახლა ბოლომდე. აა ეს არის ის ჩემოვახო. საღარო გეუბნებოდი. ყველა ფეხის ნაბიჯი ხდება ის ასიკეთო აგური თქვა და რა უარო გვერდი თქო, მეტი კი არა. მელა, აპ. ოპ, ოპ, მელა, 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 მელა. მოიწონე. მელა, გაიწია კაცო ჩვენ ჩავდეთ მაგას. რაფერ მიხვალ? გაჩქეჩი. სახლამდე მიგიყვანთ და მე წავალ ჩვენი გზით, ბიჭო. მაგე. დაგიჯდება ეს კაცი აგერ, დაუჯექი კახა, დაუჯექი და იქამდე მიიყვანთ. რა ადგილზე ცხოვრობ ტყიბულში? არი დაგებული. მიგიყვანთ კაცი. აი, რა, მოდი. აი, აწყობა. დავაჟი რა. ახლა ვერ დაგვსავ, просто თვალი ხო, იქიდან მოვა. მოიყვანეთ სახში, მოუყევით ბოლომდე, მე სწავლობით ვიდომეთ მოვიდა, წავედით. აქ არის ხო სახში? კი, სახლი აი მანქანა დგას უკვე შეიყვანა სადარბაზოში. ის კი კარგი სტომებია, კარგი. ნუ წავედით. შვიდობა უკვე. აძმო, სასიკეთო საქმე, ლექცია თბილისში წაიკითხე და პრაქტიკა თბილისში გადაიტანე. აბა ხო. მარტო ამისთვის ღირდა ჩვენი წაბოსლა თბილისიდან. ხო, ერთკაც ხო უშველეთ. ერთკაც უშველეთ. სიკეთე სიდიდით კი არ იზომება, არამედ კეთილი ნებითო. თუმცა მაინც ცოტა როცა დიდად ჩანს უკეთესია, ხო? სიკეთე ხდება მხოლოდ მაშინ, თუ მე და თქვენ სიკეთის ველში ვართ. მერაბ მამარდაშვილი ფიქრობდა თურმე ასე. სიკეთე რომ ირწმუნო, მისი კეთება უნდა დაიწყო, როგორც მინიმუმ, ლევ ტოლსტოი ამბობდა. გულით გაკეთებული სიკეთე საკუთარი თავისთვის გაკეთებული სიკეთეა. ადამიანთა უმეტესობა ასე მგონია ყოველ შემთხვევაში, რატომ ვერ არის წარმატებული? იმიტომ რომ მათ არიციან, მათთვის არავის უსწავლებია და მათ არიციან როგორ იცხოვრონ სწორად. ამისათვის პირველ რიგში როგორ ჩაიხედონ საკუთარ თავში და მიხვდნენ რომელი ნიჭი, რომელი გაქანება უფრო მეტად აქვს მას, რომ იმ მიმართულებით განავითაროს და გაცილებით უფრო წარმატებული გახდება, ვიდრე გაგიგონიათ რომ ხო კარგი კაცია რა ნიჭიერი, მაგრამ აი ხელმოცარულებული ადამიანებმა უნდა იშრომონ და იცხოვრონ ისე, რომ რაც შეიძლება მეტი სითბოდა სიკეთე, კეთილი კვალი და ნაყოფი დარჩეს, როცა ისინი ამ ქვეყნიდან სხვა ქვეყანას გადაპარკდებიან. ყოველ შემთხვევაში მე ასე ვფიქრობ და ასე მიმაჩნია და ასე ვაკეთებ. და ყველაფერი შესაძლებელია. ბარაკ ობამას მაგალითი მოყავს. აფრიკელი, ეხლა აფროამერიკელსაც ახიარ, მაგრამ ისე აფრიკელი, რომელსაც ყველა პირობა ჰქონდა, რომ ვერ ყოფილიყო წარმატებული, დაბადებული აფრიკაში. დღეს ამოდენა ზე სახელმწიფოს პრეზიდენტი. მისი სიტყვების ვახსენებ ხოლმე ხშირად. მამა ჩემი ვერასოდეს წარმოიდგინე და მე თუ მოახერხებდი ოდესმე ყავის დასალევად რესტორანში შემეყვანა. ის ამ ქვეყნის პრეზიდენტია დღეს. ესე იგი შესაძლებელია ყველაფერი, შესაძლებელია. ესე იგი ის რაზედაც ჩვენ შევთანხმდით, ეს უნდა იყოს და ეს არის, ანუ ორ კლას თვის ბოლოა დღეს 30 და ერთი კლასის მარიამია ერთგან, ხო? ერთგან თქვენ ახართ. ეს სტიპენდიები ყოველთვის. ჩაიბარეთ. ეპოის ნომერ 6-ში საჯარო სკოლის ხელოვნების ოაზისი აჯილდოებს არსენ გვენეტაძეს სიკეთის ბანკის შექმნისათვის, სადაც ყოველგვარი პროცენტებისა და დაქვითების გარეშე გაიცემა მადლი 2010 წელი 10 აპრილი. ერთ-ერთი ბიზნესმენ ბანკირის შეკითხვა: მე შენ რა აქედა?
რა ინტერესი გაქვს? და მეორე ბიზნესმენის პასუხი, რომელიც ჩემთან ერთად იყო. ამას არაფერიო, ამას არავითარ ინტერესი. არა მე ვთქარი მას არ არის, მე მაქვს იქ ინტერესი. ჩემი ინტერესი ის არის, რომ თუ ჩემს ქვეყანაში ან დედამიწაზე სხმოი არ ეხე მეტი იქნება. მის ნაყოფს მეტი მიიღებს და მეტი სიკეთე იქნება დედამიწაზე და ქვეყანაზე. აი ჩემი მთავარი ინტერესი. პასუხი ასეთია. დიაგნოზი: სწორი ნაწლავის მაღალ დიფერენცირებული ადენოკარცინომა. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს სიმსივნეს, კიბოს. სწორი ნაწლავის იმ პოლიპის, რომლის ბიოფსიაც ჩვენ გავაკეთეთ. ანუ ეს ნიშნავს, რომ საჭიროა მისი მოცილება. მთლიანად იმისათვის, რომ შემდგომში იყო ჯამრთელად და დამრთელად და გააკეთო ბევრი მრავალი წლის საქმე. აკავარ, აკავარ, არსე. ერთი პაციენტის ვუკეთებდი ოპერაციას და ახალგაზრდა გოგონა იყო და მიშნოდა, რომ არ ყოფილიყო საკვერცხის კიბო. ოპერაციის წინ მამამისი შევიყვანე კაბინეტში ჩემთან. დაუთხარი, რომ ჩემო ბატონო, იცოდეთ მეთქი რა, რომ შეიძლება კიბო იყოს, უპატრონინა გააფრთხილა.
წამოუვიდა ცრემლე თვალებიდან თითო კურცხალით. თქვა რომ რა ვქნათ, გააკეთეთ და ნახოთ რაც იქნება. და მერე დაამატა. ისე არ მიცხოვრია, ღმერთი არ გამწეროს. და ძალიან მომეწონა მაშინ ეს სიტყვები. ეს იყო შეიძლება 10 წელს უკანასკნელ, შეიძლება მეტის. ანუ ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვები, რომელიც მათ შორის მეც მუდმივად მიტრიალებდა. Сахши там холо, но. Помида мохмарова атаназова. ელამშვიდობის დღეს 7 მარტია 10 საათი დილის ემზადებით მეორე ოპერაციისათვის მომთავსდი გუშინ საღამოს სხვა კლინიკაში კეთდება ოპერაცია მეორე რომლის დროსაც უნდა ის ნაწილობრივი გაუვალო რომელიც განვითარდა წინა ოპერაციის შემდეგ და ასევე რეკონსტრუქციის მეორე ნაწილი დამთავრდეს იმედია ამ ოპერაციით უნდა დამთავრდეს სრულფასოვნად მთელი ეს პროცესი. ნახოთ, როგორ იქნება. ამას ქვია დასასრულის დასაწყისი, კარგი გაგებით. განწყობილება საუკეთესოა. დარწმუნებული ვარ, რომ ყველაფერი რიგზე იქნება. ტყიბულის ბავშვები გელოდებიან, არსენ, გუშინ ისე დამერეკა თინიკომ. რა შვებითო როდის მოდიხართო, თითქოს ამიდები. გელოდებიან, სულ ყველა გელოდება და არა მარტო ტყიბულის. საკუთარი ბავშვებიდან დაწყებული უამრავი ვინმე გველოდება. ჩვენც იმეც არ გაუცრუებთ. ჩვენ არავისთვის გვიღალატნია და ხალხს ხوار დავაღალატებთ, მე თვითონ ეს საკუთარ ოჯახს.
English it wouldn't welcome home. Welcome. Did the Zevitas? Ahe, ce niște măcume de ba? Rugori grozno ba Arsen, ise sahshi. Sa uketes. Sahidan, ramdeji rat sahvalem, dirona dabru. Ertat avaltis mcvervals. Mas nakhavt ertat. Kavaketvt. Taket kakmynis dayuts. Qolaperi tskhovrebas ekutnis kho Arsen. Qolaperi ekutnis kats mis khels. Ratkomonda qolaperi ftisnebasats. Tavis tava tskhadia, magram tavaria rom ჩვენ qolaperi gavaketot. Is rat chvens khelta. Davaketvt kitat. Nakhvt. Знелия, саткмилат иолия, и вот гадгеба мзиме моменти знелия. Ичу. Всё? Орчакино. Ола перем молаге. Ва. Эс акаргат гакетебия. А, эс аргофел, да? Эс армехия. Кай эс. То гаргат мой фикре. Сакайфут. Агария. Отлетес. Эс. Она братва, это. Лукам, кетха ерте. Мама, хету дагиргавсо. Петрова, садрац амой кетха ро. Ацма ту сахлеа ашена შვილი გააჩინა და ხედარგო უკვე მისი მოვლენა აქვეყნად გამართლებულია. ახლა სახლი რო ავაშინე იცის სახლი შეგმინე შვილები რომ ყავს იცის და კითხა ხე თუ დაგირგავსო და კი მეუთხე მამე როგორ არა ერთადაც ხო დაგირგავს მე ტყებულში დაგირგავს ხო მართლაცო გაახსენდა და მე მგონი სიამოვნება იქნება რო ეს ყველაფერი გაკეთებული. Ebuliș, pauză bizgan, scrâmbe mart, sabat ofubiz perioadă, vire este de sâcucari, etiul își rulă pe baton Arsens. Aba, n-a fost răvăs. Am văzut de mami. Nela. Hai. Când gândi tot, sulita bulit cu băcar. Mulțumesc, Upals. Tot așa e sunet. Zala moi cribetul promadul nosil sa cmetatuis. Ce ascolas? Sigetis perida agda. Mă goi nedret. Elgun cu aptam cu unal, sa cu tare tare da buit albiet. Se gătiet cu aset zrunis mat. Emily, Cioria, Sadzoli, Sizmaria. Demone psat oant în halot. Ჩვენი კეთილი სურვილები მალამოდ თქვენს ტკივილს. ზოგჯერ უფალი კეთილის ქნას შეასვენებს, უფრო დიდი საქმისთვის შეამზადებს და იმიტომ. ემოციის გარეშე ვერც პირველად წავიკითხე და ვერც ახლა. რაც. როგორი? ერთი ცხოვრება. Ხირსა ამისათვის რომ ასეთი რამ მიიღო და ასეთი რამ მოგიწონა. Thank you.
Să-ți le-ați luat, mi-l-ați luat. Să-mi dați în universitate studenții ca aftei.